Randomime tristin gavrtselda informatsia, rom mobiluri operatorebi apireben mobiluri da internet momsakhurebis gatsvirebas. Marekulirebeli komisiis tavmchdomarem tkva, rom komisias aqs perketebi, rom es protsesi shiacheros. Itsi rari aris randomime kitva, romelits me khosu kitvobi khosu masvqebs da. Ert-erti aris es, rom ai ratom aris, rom mtel msoplioshi internetis pasi, aso tvat iglebs. Anu იაპდება ეს მომსახურება, ხარისხი ასე ვთქვათ უმჯობესდება საქართველოში, სულ აქვთ ამ ოპერატორებს სურვილი როგორმე ასე ვთქვათ გააძვირონ ასე ვთქვათ მომსახურების საფასური ტარიფები. ხო, არ ვიცი ხა თული საქმე. შენ რა გააქვს ამაზე პასუხი? თული საქმეა ფილოსოფიაში ახდება, ზოგადად რაც უფრო ვითარდება ტექნოლოგია. ჩვენთანაც იყო ეს პროცესი, ხა მათ შორის უცა მობილური კავშირგაბმულობა 20 წლის წინ შემოვიდა, მას შემდეგ იაპდება. მაგრამ საქართველოს ბაზარზე ჩემი ვარაუდით მოხდა ერთი მნიშვნელოვანი რამ, რომ 20 წელია პრაქტიკულად არსებობდა GEOCELL და GEOCELL-ი გაიყიდა, ანუ ეს თურქული კომპანია გავიდა და ის იყიდა ქართულმა სილკნეტმა, ხო? ცხადია, რომ ეს ხა პირდაპირ ფული არ გადაუხდია სილკნეტს, სავარაუდოდ იყიდა ეს სესხით და ერთ-ერთი არგუმენტი, რაც ესე ვთქვათ, მოვისმინე, არის ის, რომ ორივე კომპანიას მათ შორის მაგცეს და საერთოდ ეს არ არის ცალკე კომპანიები, რეალურად ერთმანეთთან დაკავშირებული არიან, იმიტომ რომ ქსელები ერთ მეორეს თან ხო ხორცელდება ეს ზარი. ხო. და ნუ მათ შორის ფასსაც ეს ტექნიკური საკითხი ერთმანეთს უხდიან. ორივე მათგანს აქვს სესხი და ეს არის გადასახდელი, სავარაუდოდ თავისი როლი ითამაშა ალბათ კურსის ცვლილებამ, რაღაც მომენტში მათთვის ესე რთული გახდა ამის მომსახურება და მათაც ეს გაძვირება შეფუთეს, ესე ვთქვათ, მომსახურების ხარისხის გაუმჯობესებაში, ასე ინტერნეტის სიჩქარე გაიზრდება და ასე შემდეგ. თუმცა ეს დეტალები ძალიან ტექნიკურია, ადამიანებს ალბათ სურთ რომ არ რაღაცები არ გაძვირდეს და მით უფრო გაიაფთოს. იცი რა არის, ესე ამ გაძვირების სტრეს ახლავს თან რაღაც ისეთი ბჭყალებში სასიამოვნო SMS-ები, მაგალითად ჩემმა მეგობარმა მიიღო ესეთი SMS-ი, გაცნობებთ რომ 18 თებერვლიდან ცირდება მობილური ინტერნეტის სტანდარტული ტარიფი და კონდებს განახლებული ინტერნეტ პაკეტები. Ну, იქ რაღაც იცრება, იცრება. ესე ნომრის მომსახურების პირობებზე დეტალური ინფორმაციისთვის გადადით მულზე. მოკლედ, გაგვახარეს, ასე ვთქვათ, გაახარეს, რომ სინამდვილეში უკვე გავრცელდა ინფორმაცია, რომ პირდაპირ იქით ცვირდება. ის გაახარეს, რომ ასე ვთქვათ, შეუმცირდებოდა საფასური და აი ეს ამ SMS-ს მოყვა მალევე SMS-ი, რომ დაუმთავრდა, ასე ვთქვათ, მეგაბაიტების რაოდენობა და უნდა შეეძინა. მოკლედ, აი ესე ძალიან საინტერესოა, როგორ ხდება. სინამდვილეში თითქოს ასე ვთქვათ გაზარდეს თვითონ მეგაბაიტების რაოდენობა და ამით არის კომპენსაცია, ეს არის იმის რომ ასე ვთქვათ გაძვირდა, მაგრამ საბოლოო ჯამში ხო გამიძვირდა, იმიტომ რომ 25 ლარად ყიდულობდი და ეხლა 25 ლარიანი აღარ არის და 30 და ვიყიდე. მაგრამ დაბიდებით ხარისხის გაგიუმჯობესდა. ხო, მაგრამ როგორ გამიიაფთა? ანუ როგორ რას ნიშნავს რომ გაცნობებთ რომ ცირდება სტანდარტული ტარიფი. ეს არანი მცირდება. სტანდარტული ტარიფი. ეს არის მარკეტინგული როგორ ჩანს ხრი. ეს ტარიფები შედგა უბრალოდ ბევრი კომპონენტიდან შედგა, იმიტომ რომ ეს ოპერატორები უკვე რამდენიმე პლატფორმაზე ოპერირებენ, ხო, ისინი ერთ უკვე არიან. ტელევიზიაც გააჩნიათ, ეს ვთქვათ, კაბელური ინტერნეტიც, ჩვეულებრივი ტელეფონის და ასე შემდეგ. მოდი, კახა ბექაურს ვკითხავთ ამის შესახებ, უფრო მოვისმინოთ მისი პატარა, ასე ვთქვათ, ფრაგმენტი უფრო სწორედ მისი კომენტარის. მე მაქვს იმედი, რომ კომპანიები არ გააკეთებენ და წინდახედულად მოიქცევიან და სანამ კომისიასთან არ გაივლიან ამ საკითხებს, მანამდე არ გააძვირებენ ტარიფებს. წინააღმდეგ შემთხვევაში, თუ მაინც ასე მოიქცნენ, ბაზარზე არსებული მნიშვნელოვანი ძალაუფლების ოპერატორებს არ მივცემთ, რომ საკუთარი ძალაუფლება მომხმარებელზე ბოროტად გამოიყენოს და 2-3 თვის განმავლობაში მაინც დავაბრუნებთ და გაგვაჩნია ამის ბერკეტები, მაინც დავაბრუნებთ ჩვენ კანონზომიერების ჩარჩოში.
კომუნიკაციების ეროვნული კომისიის თავმჯდომარე კახაბექაური არის ჩვენი სტუმარი. მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. თუ გვისმენდით, ასე ვთქვათ, თუ უსმენდით შესავალს, ჩემს კითხვაზე არსებულს თუ არა მოკლე პასუხი, ეს მაინტერესებს. მე მაინც მიმაჩნია, რომ ჩვენთან წვირდება ტარიფები, როდესაც მსოფლიოში არის გაიაფების ტენდენცია. არ მესმის სწორად? მოგესალმებით, ეონა, უსმენდი, რა თქმა უნდა. იმდენად კარგ ანალიზს აკეთებდით, რომ ვიფიქრე, რომ აღარა ვარ საჭირო და ხوار წავიდე მეთქი. არა, არა, გჭირდება. კი, რა თქმა უნდა, ტენდენციები მსოფლიოში არის შემცირებისკენ, ოღონდ შემცირებისკენ გარკვეული სერვისების ფასების, ხოლო გარკვეული სერვისები ტექნოლოგიების გაძვირებასთან ერთად შემოდის, როგორც მობილურ კომუნიკაციებში, ასევე ფიქსირებულში. ძირითადად ინტერნეტ სერვისები და ინტერნეტ მომსახურებაზე დამყარებული პროდუქტები ცირდება ხმოვანი მომსახურებები და შესაბამისად ხმოვანი მომსახურების ფასები, იმიტომ რომ ხმოვანი მომსახურებაც გადადის ინტერნეტში. WhatsApp-ი, Viber-ი და ასე შემდეგ უკვე მობილური კომუნიკაციების თანდევისებრ სერვისებიც გახდა და შესაბამისად GSM-ის ხმოვანი მომსახურება როგორც მომსახურების მოცულობა მცირდება, ასევე ფასებით მცირდება. ამიტომ მსოფლიოში დიდი გამოწვევების წინაშეა მობილური კომუნიკაციების კომპანიები, რომ შემოსავლები მათ არ დავარდეთ, ისინი ყოველთვის, ანუ ყოველ დღიურად ფიქრობენ იმაზე, რომ რა პროდუქტები შექმნან, როგორ გააუმჯობესონ სერვისები და საიდან მიიღონ დამატებითი მომსახურება, ისე რომ კმაყოფილი იყოს მომხმარებელი, იმიტომ რომ მომხმარებელი კმაყოფილი არ იქნება, ცხადია ის ფულს არ გადაიხდის. კახა, მობილური ოპერატორები, ასე ვთქვათ, ყოველ შემთხვევაში აქვთ ეს თქვენს კიდევაც, რომ გავაცვირებთ. თქვენ თვით რომ კომისიას აქვს ბერკეტი იმისთვის, რომ თუ იქ რაღაც არაკანონზომიერად ხდება, რომ ეს პროცესი გააჩეროს. უკვე გააკეთეს განცხადებები, რომ თქვენი მიმართვის საფუძველზე გაძვირების პროცესი ყოველ შემთხვევაში შეჩერდა. რა ბერკეტები გაქვთ იმისთვის, რომ ეს არ მოხდეს და საერთოდ რა მოხდება? მაშინ. სიკრეტ მოგე გუშინ თორცები ჩემი განცხადების შემდეგ გუშინ გააკეთა მეორე განცხადება და თქვა რომ დაეთანხმა კომისიას და დააკმაყოფილა მის ჩვენი მიმართვა რომ მოეხსნა გაძვირების თარიღი და გაძვირება შეეჩერებინა და გამოსულიყო სამუშაო რეჟიმში იმ კვლევის ფარგლებში რომელსაც კომისია მომავალ კვირაში დაიწყებს და თქვა რომ შემდეგ უკვე ამ კვლევის შესაბამისად უკვე ახალ ასე ვთქვათ ინფორმაციას მიაწვდის თავის მომხმარებელს, მაგრამ მანამდე გაძვირება გააჩერა. მაქთის არ გაუკეთებია განცხადება, მაგრამ მე იმედი მაქვს რომ დანახევრად ხუმრობით ვთქვათ მაქთი იძახის და თავის მომხმარებელსაც უგზავნის რომ კი არ ვაძვირებ ვაი აფეთქო. არა, მაგას მე არ წეღან არ დავასახელე ეს კომპანია, მაგრამ მაქთის SMS-ებია რომ სიხარულით მოდის ეს SMS-ები რომ გაიაფთან. ასევე ნახევრად ხუმრობით უთხარი მე რომ თქვი რომ გაიაფებას აჩერებ კომისიის მოთხოვნით თქო და დაელოდე შენს კვლევას თქო თუ აიაფებ თქო სინამდვილეში ნამდვილად ჩვენი მოსაზრებიდან გამომდინარე რაც და ინფორმაციით არ არსებობდა არანაირი მოცემულობა ბაზარზე გაძვირების ორივე კომპანიამ ჩვენი აზრით არასწორ დროს და არაკანონზომიერი გადაწყვეტილება დაანონსა. კარგია რომ ერთმა კომპანიამ შეცვალა უკვე იმედი მაქვს რომ მეორე კომპანიაც ამას თქვენ არ იცოდით ამის შესახებ ხო? ჩვენ არ ვიცოდით. ისე უნდა ცოდნო და ჩვენი ინფორმირება კანონით საცალო ტარიფებში ცვლილებაზე ერთი თვით ადრე უნდა მოხდეს. ეს მაქთიმაც დღეს მდგომარეობით დააკმაყოფილა 18-ში მოიტანა, ანუ დაანონსების დღეს ფაქტობრივად როცა გააკეთა განცხადება ინფორმაცია მოგცა კომისიაშიც, მაგრამ რა შეიძლება ჯეოსელს მას ვადა ჰქონდა ინფორმირების, იმიტომ რომ 1 მარტიდან დაანონსა და ამიტომ 1 თებერვამდე ჰქონდა ვალდებული. ოღონდ ცნობები შეთანხმების ვალდებულება საცალო ტარიფის ცვლილების ამ ეტაპზე არ აქვს, იმიტომ რომ დღეს საცალო ტარიფები რეგულირებული არ არის. მაგრამ ჩვენ თუ და მაგრამ შესაძლებლობა კომისიას რა თქმა უნდა აქვს რომ საცალო ბაზარი დაარეგულიროს, კი როდესაც მე განვაცხადე რომ ჩვენ გვაქვს ბერკეტები იმის რომ კანონზომიერების ფარგლებში დავაბრუნოთ თქო თუ არა კანონზომიერ გადაწყვეტილებას მიიღებენ კომპანიები ზუსტადაც გულისხმობდი იმას რომ ჩვენ კანონი გვაძლევს საშუალებას რომ საცალო ბაზარი დავარეგულიროთ მათ შორის დავადოთ ზღურულ ტარიფებზე ვალდებულება ანუ კომისია შეუძლია კვლევის შემდეგ თუ მივა ის იმ აზრამდე რომ ეს ორი მნიშვნელოვანი ძალაუფლების ოპერატორი
საკუთარ მნიშვნელოვან ძალაუფლებას ბაზარზე იყენებს ბოროტად მომხმარებლის ძინავდე, როდესაც ის აძვირებს ფასებს. Комиссиас აქვს უფლება რომ საცალო ზღურული ტარიფები დაუწესოს ერთსაც და მეორესაც, ან ასიმეტრიული, ან ერთნაირი. კანონის თანახმად მათ, ანუ თქვენ უკვე ახსენეთ, არ აქვთ ვალდებულება რომ ანუ თქო კომისიას დაეკითხონ, ხო, ანუ ერთვით ადრე შეატყობინოთ და იდეა შეუძლიათ რომ გაზარდოთ. მაგრამ დღეს თუ თქვენ ბაზრის კვლევას გააკეთებთ. ბაზარზე რეალურად ეს ზუსტად ის იგივე ეს ორი თამაშია, ხო, წარმოგიდგენი, ვილაინი ძალიან პატარა კომპანიაა, თან მგონი არ მომგებიანიც არ არის. და ამ ორ კომპანიას უკვე აქვს რაღაც არგუმენტაცია, სავარაუდოდ, რატომ ზრდიან. ანუ თქვენ მოგიწევთ ბაზრის კვლევისას იგივე ეს ორი კომპანია გამოკითხოთ, როგორი არის მისი ტარიფის შემადგენლობა, ხო? და შემდეგ ამავე ინფორმაციას უნდა დაეხოთ იმისთვის, რომ მოიწონოთ ან არ მოიწონოთ გაძვირება. თუ კი თქვენ ვერ მოხდა ეს შეჯერება, კარგი იქნებოდა რომ სანამ ეს ინფორმაცია ჩვენამდე მომხმარებლამდე მოვიდოდა, მანამდე ქონოდათ, ანუ კომპანიებს ქონოდათ უფრო სწორად თქვენთან მოლაპარაკება. თუ კი ვერ მოხდა შეთანხმება, შესაძლოა თუ არა საქმე მივიდეს სასამართლოში დავამდე. მაგალითად თქვენ დაუწესეთ ზღური ტარიფი, ისინი არ დაეთანხმონდნენ, ასე შემდეგ. როგორია აქ? ცხადია. ცხადია და ამას კანონი ითვალისწინებს, რომ თუ კომისია მივიდა სრულ ტარიფის დადგენამდე და დაადგინა ორივე კომპანიისთვის სრული ტარიფი, ამ გადაწყვეტილების, კომისიის ამ გადაწყვეტილების, თუ ასეთი იქნა, გასაჩივრების უფლება მათ აქვთ სასამართლოში. მაგრამ მე ვფიქრობ, რომ კომისია არ მიიღებს იმ გადაწყვეტილებას, რომელიც არ იქნება დასაბუთებული, ანუ საკმაოდ ყარად იქნება დასაბუთებული, როგორც წესი კომისიის ყველა გადაწყვეტილება, იმიტომ რომ პრაქტიკაში ჩვენ ძალიან მცირე ნაწილი გვაქვს საქმეების, დღეს მაგალითად 73 დავამედის ამ ავტორიზებულ პირებთან, მაგრამ მე არ მახსენდება ბოლოს, როდის წავაგეთ სასამართლო პროცესი, იმიტომ რომ კომისიის ყველა გადაწყვეტილება, მithumetes eset seriozuli გადაწყვეტილება, ფუნდამენტური კვლევის და სერიოზული ანალიზის საფუძველზე ხდება. მოიხსენებათ, კოლეგიალური ორგანოა კომისია და ძალიან ასე ვთქვათ, დეტალურად ხდება საკითხების შესწავლა, როგორც აპარატის მხრიდან, ასევე ხუთივე კომისიონერის საშუალებით, მეშვეობით. ამიტომ კომისიის გადაწყვეტილება შესაძლებელია კანონით გასაჩივრდეს, მაგრამ არ მგონია, რომ ასე არ მოხდება. ფიქრობ რომ ასე მოხდეს, შეიძლება მოხდეს, მაგრამ არ მგონია, რომ შეიცვალოს კომისიის გადაწყვეტილება. როგორ აფასებ თლიანად აი საქართველოს ბაზარს აი ამ სფეროში? აქვს მას ზრდის პოტენციალი და რამდენად შეიძლება ის კიდე იყოს მიმზიდველი, მაგალითად რომ აი იმიტომ რომ ბილაინთან დაკავშირებით ითქვა რომ შეიძლება სწორედ გავიდეს ამ ბაზრიდან. ეს ბაზარი იტანს თუ არა კიდე ან დამატებით მოთამაშე, შეიძლება თუ არა კიდე ახალი კომპანია გაჩნდეს, თუ საბოლოო ჯამში ჩვენ ვიღებთ აი ამ ორი დიდი კომპანიის მართლობას ესე ვთქვათ ამ სფეროში. თქვენ თქვით რომ რამდენიმე თვის წინ თქვენ ინტერვიუში მოუწოდეთ ან კონკურენციისკენ, ასე ვთქვათ, ახალ კომპანიებს შემოსვლისკენ ამ ბაზარზე არის ცვლილება ამ მიმართულებით? მგონი არა და რატო? კარგი კითხვებია და შევეცდები რომ ზუსტად გავცე პასუხი. ესე იგი, პირველი რაც მინდა აღვნიშნო ბილაინთან დაკავშირებით, არასწორი ინტერპრეტაცია მოხდა ზოგიერთი მედია საშუალების მიერ ჩემი განათქმის, იმიტომ რომ მე დავაზუსტე ბილაინის გასვლა, იქვე დავაზუსტე მე იმავე კომენტარში, რომ ანფლობელის მიერ გაყიდვა. ესე იგი, ეს აღნიშნავს იმას, რა ინტერპრეტაციებიც მე მოყვა, რომ თითქოს მესამე კომპანია აღარ იასევებს ბაზარზე. ეს ესე არ არის, ნებისმიერმა მესაკუთრემ ეს ბილაინის იქნება თუ სხვა აგერტ ელიასონერას გასვლა ნიშნავს იმას, რომ მან წილი გაყიდა, თორე კომპანია დარჩა და არსებობს. ასევე არავითარი მესამე კომპანიის გაქრობა არ იგეგმება, მესამე კომპანია იქნება ამ ბაზარზე და ჩვენ ამ ეტაპზე ვფიქრობთ, რომ შემდგომ კითხვის პასუხზე გადავდივარ, რომ სამი კომპანია დღევანდელი საქართველოს საკომუნიკაციო ბაზრისთვის, იმისთვის რომ საცალო ბაზარზე იყოს კონკურენცია, საკმარისია და ეს უზრუნველყოფს ამას. დღევანდელი გადასახედიდან რამხელაც არის ტელესაკომუნიკაციო ბაზარი, ჩვენ ვფიქრობთ, რომ 4 მოთამაშე არის ბევრი და 4 მოთამაშეზე გადანაწილებული ბაზარმა შეიძლება პირიქით დარგს პრობლემა შეუქმნას, იმიტომ რომ შემცირდება შემოსავლები, შემცირდება მომგებიანობა და შესაბამისად შემცირდება ინვესტიციები სამომავლო განვითარებაში, იმიტომ რომ ეს სფერო მოიხსენებათ ტექნოლოგიური სფეროა.
ძალიან სწრაფად ითხოვს მოდერნიზებას, ტექნოლოგიურ მოდერნიზებას, ქსელების, იმიტომ რომ ახალ-ახალი ტექნოლოგიები ვითარდება, 3G-დან სწრაფად გადავედით 4G-ზე, ახლა იცით რომ 5G-ა უკვე კარს მომდგარი. ამიტომ დაახლოებით 15% შემოსავლების როგორც წესი მიდის ხოლმე კაპიტალურ დაბანდებებში. ეს ერთ-ერთი მაღალი მაჩვენებელია ზოგადად სფეროებში. ანუ კაპიტალდევადი დაბანდებას დიდია და ესე მალე ვერ ამოია. ამიტომ სტაბილურობა. ამიტომ სტაბილურობა მნიშვნელოვანი და პლუს ამას რა თქმა უნდა მნიშვნელოვანია რომ რაც თქვენ ბძანეთ რომ სხვა შემოსავლებით იქნას უზრუნველყოფილი როგორღაც და ანუ მოძებნელი იქნა შემოსავლები რომელიც მეტ ასე ვთქვათ შემოსავლებს მოუტანს დარგს და ერთ-ერთი ასეთი არის სხვა შორის და ევროპა გადავიდა ამაზე და მე მგონია რომ აქაც საქართველოსიც დავეხმარებით საკომუნიკაციო სფეროს მობილური გადახდების გადახდები უნდა დაინერგოს აუცილებლად ეს არის პატარა გადახდები ყოველდღიური სხვა შორის ევროდირექტივაშიც არის ეს სავალდებულო დირექტივა რომელიც რომელსაც გვავალდებულებს ასოცირების ხელშეკრულება რომ საბანკო გადახდები ასე ვთქვათ მობილური გადახდებით უზრუნველყოფა უზრუნველყოფილი იქნას აღიჭუროს უბრალოდ კომპანიები ტელესაკომუნიკაციო კომპანიები უფლებით რომ მათ ყოველდღიურად არაუმეტეს 50 ევროსი ევროპის მასშტაბით ეს თანხა ამითებული დირექტივაში ხოლო თვის ჭრილში არაუმეტეს 300 ევროსი ისეთ ტიპის სერვისებზე ონლაინ შესყიდვებზე როგორც არის მაგალითად კინოს ბილეთები მატარებლის ბილეთები და ასე შემდეგ რომელიც დამატებითი შემოსავლის წყარო შეიძლება გახდეს. საკომისიო რჩება აქ და? კი, საკომისიო რჩება. ეს სხვათაშორის არამარტო ტელესაკომუნიკაციო კომპანიებისთვის არის მოხერხებული, არამედ ელექტრონულ კომერციას ავითარებს და ზოგადად ელექტრონული კომერციის და ონლაინ კომერციის განვითარებისთვისაც არის აუცილებელი და მე ვფიქრობ, რომ ეს ეროვნული ბანკის ზედამხედველობის სფეროა და მე მგონია, რომ ჩვენ ვაპირებთ ახლა მათთან ერთად მუშაობას 21 წლამდეა დირექტივაში, მაგრამ მე ვფიქრობ, რაც ადრე დაინერგება უკეთესია და ყველა სფეროსთვის, როგორც ელექტრონული კომუნიკაცია, ელექტრონული კომერციის, ასევე ტელესაკომუნიკაციო სფეროსთვის ეს ძალიან მნიშვნელოვანია. კახა, მოკლედ, ესე იგი, გაძვირდება თუ არ გაძვირდება ამას როდის გავიგებთ ამ ახალ ამბავს ზუსტად? ანუ საბოლოო ჯამში. თუ ჯერ არ გაძვირდება, იმიტომ რომ ნუ რამდენი გასაგებია. ჯერ ერთ-ერთმა კომპანიამ განაცხადა რომ არ ვაძვირებო, ჯეოსელმა, სილკნე ჯეოსელი, მაგთი ჯერჯერობით არ გაუკეთებია განაცხადება, მე ვფიქრობ რომ დაველოდოთ მეორე კომპანიის განცხადებას მე ვფიქრობ რომ ისიც დაელოდება ჩვენ კვლევას და ამის შემდეგ ალბათ უკვე როდესაც ჩატარდება საცალო ბაზარზე ყველა სერვისის კვლევა მათ შორის სხვათაშორის პირველად იქნება როდესაც ჩვენ ერთობლივად ვაკეთებთ ახლა როგორც მობილური კომუნიკაციების სერვისების ასევე ფიქსირებულის სხვათაშორის ერთი რამე მინდა აღნიშნოთ რომ ჩვენ ძალიან დიდი ძალისხმევა დავხარჯეთ იმაში რომ საბითუმე ბაზარზე ერთნაირი პირობები შეგვექმნა თანაბარი პირობები შეგვექმნა კომპანიებისთვის და ძველი პერიოდიდან გადმონაშთები დღესაც გარკვეულ გავლენებს ახდენს რომელიც არ არის კომუნიკაციების კომისიის სფეროს ზედამხედველობის სფეროში. კერძოდ გახსოვთ თქვენ კომპანია დელტაკომი რომელსაც ძველი ხელისუფლების დროს ლობირებდა გარკვეული პირები და მათ როგორც ქალაქის მასშტაბით მაშინდელმა მერიამ ექსკლუზიური უფლება მიცა გადაკიდების, ანუ ბოძებზე გადაკიდების, ასევე ენერგოპროსთან, ანუ თბილის გარეთ, ასევე ექსკლუზიური უფლება მიცა დელტაკომს და ასე განავითარა ის კომპანია და ასეთი ასე ვთქვათ, არასწორი, არათანაბარ პირობებში კომპანიების ჩაყენება ხელს უშლის ამ სფეროს განვითარებას. ჩვენ რაც არ უნდა ძალისხმევა ვხარჯოთ და ჩვენ ზედამხედველობის სფეროში გავასწოროთ ყველაფერი, დარჩენილი რაც არის, ვთქვათ, გარეთ. ანომალიური კი გადმონაშთები, ეს უნდა გავასწოროთ და მე იმედი მაქვს, რომ მერიასთან და შესაბამისად ჩვენს კოლეგებთან, სემექთან ერთად ამ საკითხებს ძალიან მალე დავარეგულირებთ და შესაბამისად სოფლიო ბანკთან ზოგადად მუშაობთ პასიური ინფრასტრუქტურის მთლიანად გაზიარების კანონ პროექტზე და ესეც მალე იქნება და ეს მთლიანად დაარეგულირებს ამ საკითხებს რაც ჩვენი ზედამხედველობის გარეთ. კახა, ძალიან დიდი მადლობა გადაცემაში სტუმრობისთვის, ან ცხოვრად რო არ გვაქვს ბევრი, თუმცა გელოდებით ასე ვთქვათ სხვა გადაცემებში თემები არის ასე ვთქვათ თქვენთან სალაპარაკო. კახა ბექაური კომუნიკაციების ეროვნული კომისიის თავმჯდომარე იყო ჩვენი სტუმარი.